არის ეთახებული ენერგიით, ენთუს ახალია. თქვენ არ ჩვენმა კოლეგებმა. ლაძე ირაკლი. მიქელაძე თორნიკე. სურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლას ძალიან მნიშვნელოვანი როლი აკისრია ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული და მაღალმთიანი რეგიონებიდან თვითმმართველობაში დასაქმებული კადრების კვალიფიკაციის ამაღლების კუთხით. შესაბამისად, ამხრივ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სრული მხარდაჭერა აქვს სკოლას, გადამუშავდა ყველა პროგრამა და გამუდმებით მიმდინარეობს მუშაობა განვითარების მიზნით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს კადრები ნამდვილად სწორედ ის კადრები არის, რომელთაც სახელმწიფო ტიპო თამამად ღირსეულად და ხარისხიან შეასრულებს თავის სამუშაოს. რაც შეეხება თავის სკოლას, მე განმეორდები ხშირად მითქოს ამბობ, რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის საქმის მაკეთებელი უწყება არის, ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ სკოლაში განხორციელებული ყველა პროექტი, რომელიც ეხება მაღალმთიან რეგიონებს, რომელიც ეხება ეთნიკურ რეგიონებს, სწავლების ფორმატი, ყველა ის პროგრამა, რომელიც აქ მუშავდება და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება და არა მხოლოდ გაგრძელდება, მას ექნება ზრდის ტენდენცია. გავიარე ზურაბ ჟვანიას სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლა ფინანსური მენეჯმენტის შიდა აუდიტის საკითხებში. ეს სკოლა არის ძალიან კვალიფიციური პედაგოგები დაკომპლექტებული. აუცილებელი არის ამ სკოლის გავლა ყველა საჯარო მოხელისათვის, რადგან აქ ისეთ თვისებებს იღებთ, რომელიც საჯარო მოხელისათვის აუცილებელი კომპონენტების შედგება.